სტალინური სიები საქართველოდან ეროვნულ ბიბლიოთეკაში პრეზენტაცია გაიმართა. ეს პირველი ელექტრონული მონაცემთა ბაზაა, რომელიც 3600-ზე მეტი ადამიანის მოკლე ბიოგრაფიას მოიცავს. აქვე ინფორმაცია დიდი ტერორის მსხვერპთა შესახებ. სტალინურ სიებს საქართველოდან 2011-13 წლებში თავი მოუყარა IDFI, შინაგასაქმეთა სამინისტროსა და საერთაშორისო საზოგადოება მემორიალის ხელშეწყობით. პროექტი ასევე ჰაინრიჰ ბიოლის და შვეიცარიის ელჩოს ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. ამ დაგვარი მოვლენები ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. სხვანაირად მათი გამეორების საფრთხე ყოველთვის ყველა საზოგადოებაში არსებობს და ეს არ უნდა დავუშვათ. ამიტომ ეს არის ერთი მხრივ დიდი ტრაგედიის გახსენება, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან სერიოზული გაფრთხილება ყველას მიმართ და პირველ რიგში ძალაუფლებით აღჭურვილი ადამიანების მიმართ. ეს გახლავთ ეროვნულ ბიბლიოთეკის ორ ბაზაში წარმოდგენილი მასალა. ერთი მასალა არის ლექსიკონებში განთავსებული მასალა, სადაც არის წარმოდგენილი უშუალო არწერილობები, ხოლო მეორე ბაზა არის ციფრულ ფოტომატიანეში, სადაც დატანილი არის ასევე ფოტოები და ის ებმის პირდაპირ ამ არწერილობებს.